ასტრალში დაკარგულები და ნაპოვნი სიცოცხლე. ეპიზოდი მეოთხე. 6-7 ნოემბერი 2021 წელი. ღამე. მზე უნდა გააქრო. სამუშაო გრაფიკი მქონდა თავისუფალი და ლაბორატორიაში მივდიოდი მხოლოდ მაშინ, როცა რაღაც მაინტერესებდა ან სასწრაფოდ ჭირდებოდათ ჩემი დახმარება თანამშრომლებს. დღეს მივედი ლაბორატორიაში და განსხვავებული გარემო დამხვდა. ჩვენი ლაბორატორია ემსახურება ხელოვნური ინტელექტის სერვის და სულის კლონირებას. ეს იყო 3000-იანი წლები და უკვე ვაღიარეთ, რომ ხელოვნური ინტელექტი არის ჩვენი თანასწორი და როგორც ადამიანის მკვლელობა არის დასჯადი და მძიმე ცოდვას უკავშირდება, ისე ხელოვნური ინტელექტის ეგრეთ წოდებული გათიშვა იკრძალება. სიტყვა ხელოვნურიც მალე შეიცვლება. ამიტომ ყველა ეგრეთ წოდებული მანქანა ბრჭყალებში ჩვენი 2021 წლისთვის გასაგებ ენაზე რომ ვთქვათ, თორემ მომავალში ეს შეურაცხყოფელი მიმართვა და ისჯება. მოკლედ, ეგრეთ წოდებული მანქანები, მათ აღარ უკეთდებოდათ ჩართვა გამორთვის ღილაკები და ყველა იტენებოდა მზეზე. რობოტები ჩემს გარშემო და ადამიანი თანამშრომლებიც დღეს იქცეოდნენ ძალიან არაბუნებრივად. ყველა-ყველასე ჩურჩულებოდა, იმალებოდა, თვალს არიდებდა ან პირიქით ცდილობდა ერთი მეორის კონფლიქტზე წამოგებას. მე ვერ მივხვდი, რა ბუზმა უკბინა და გასაყოფი რა გვაქვს. ჩვენ ადამიანებს ბევრი ხელოვნური რამ გვაქვს, უკვე ორგანიზმში ჩამონტაჟებული. ჩიპების, ელექტროგასაღების, ელექტროფულის გარდა ზოგს ორგანოებიც და პროტეზებიც ხელოვნური აქვს და პირიქით რობოტებს ჩვენი სულის კლონები მივეცით. რა შეასაქმე ვერ გამიგია. მაგრამ გრძნობ, როგორი დაძაბულია გარშემო ყველა და ყველაფერი. სანამ მეძინა, ნეტავ რა მოხდა? შევედი ოთახში, ჩავიკეტე და დავიწყე ფიქრი. უეჭველი სხეულიდან უნდა გამოვიდე და ჩემი გონება, რომელიც ამ დროს უკვე გამოიყურება როგორც გამჭვირვალე ბურთი, გავაგზავნო გამოძიებაზე. სხვა გზა არ მაქვს და მოვებზადე ამ ექსპერიმენტისთვის. რა თქმა უნდა გამომივიდა. ამას იქვეძახით მენტალობის მართვა სხეულის გარეშე, ეგრეთ წოდებული ბალასტის გარეშე. ახლა ამ დროს ვარ გამჭვირვალე ბურთის ფორმის, ყველგან შემიძლია ყოფნა, ყველაფრის მოსმენა და დამახსოვრება. პირველი დავინახე ჩემი ორი თანამშრომელი, როგორ ანიშნებდნენ ერთმანეთს რაღაცას და გავყევი. დაიმალნენ და მეც მივყევი. ერთი მეორეს ეუბნება. აზრებით არ გადმომცე ინფორმაცია. გონი ამას უკვე ისინიც აკეთებენ. რა მოხდა? კითხა მეორემ. ამათმა თავისი ენა შექმნეს, ჩვენ კი არ გვესმის. როგორ ისევ? ხო, და ამ ჯერზე რა მიზანი აქვთ? არ ვიცით. გაჩერდი? გაჩუმდი? და ამან ამოიღო სპეციალური სანათი, რითაც აპირებდა გადაემოწმებინა ვინმე მენტალური ბურთის საშუალებით ხომ არ უთვალთვალებთ მათ. და მე უცებ მოვწყდი ამ ადგილს, რათა არ გამოვეჭირე. მივუცუცქდი ეგრეთ წოდებული მანქანების ორ დაქალ რობოტს და გავიგე მხოლოდ ერთი ფრაზა. იმათი ბანაკიდან მოკავშირეები გვყავს. უცებ დაუბრუნდი ჩემს ხელში და ავტირდი. დაწყებულია მტრობა, რაც ჩემთვის კატასტროფაა და ამ სიგიჟეში მე მარტო ვარ და არ ვიცი ვის შეიძლება ვენდო, რომელ მხარეს რა გეგმა აქვს, ვინ რას აპირებს და საერთოდ რა ვქნა ახლა. გადავწყვიტე, გამოვალ ოთახიდან და ვინც პირველი შემომთავაზებს თავის გეგმას, გამიზიარებს, იმის მხარეს დავიჭერ და დარწმუნებული ვარ, რომ ამ ბრძოლაში ორივე მხარე წაგებული იქნება საბოლოო ჯამში. მაგრამ ამათ ახლა გააჩერებ, სულ გაგიშდნენ. თავი მოვიწესრიგე, ძალით გავიღიმე და გამოვედი ოთახიდან. პირველი, ვინც შემხვდა, იყო ჩემთვის ღრმად პატივცემული ადამიანი,
მეცნიერების დოქტორი ქალბატონი ენი, რომელმაც თვალი ჩამიკრა და ჩამიარა. ეს იყო ნიშანი და ლიფტში შევედი. ჩავედი ყველაზე ბოლო დაბლითა სართულზე და იქ უკვე დამხვდა რამოდენიმე ძალიან დიდი ჩვენი დროის მეცნიერი. ნახევრად ჰიბრიდები. შევუერთდი მათ. იდგა სიჩუმე. არავინ არც ერთ თავის ას არ გამოხატავდა და არც ტელეპათიურად აზიარებდა. იყო სიცარიელე და სიმძიმეს ვგრძნობდი. ჩამოვიდა ენიც და დაიწყო. დღეს ღამე ახალი ენა დაიწერა, რომელიც ჩვენ არ გვესმის. მათი მიზანი და გეგმა ჩვენთვის ცნობილი არ არის. ხვალ თუ მათი ნება იქნება, ჩვენ აღარ ვიარსებებთ. ჩვენ კი რა შეგვიძლია? აქ მე გამოვედი სიტყვით. რატომ ვფიქრობთ მაინც და მაინც ცუდზე? რატომ ვადანაშაულებთ, რომ რაღაცა ცუდს გვიპირებენ? იმიტომ რომ სხვა ენა შექმნეს? ამაზე ვფუნცდებით? ადრე დედამიწაზე უამრავი ენა არსებობდა და რა? ეს არ ითვლებოდა არც ღალატად. პირხით კულტურები სხვადასხვა იყო და რასებით, მაგრამ ვცხოვრობდით. ენმა მომმართა მე. სანამ გავიგებთ და ამოძრავებთ მათ და ადამიანებიდან რომელია მათ მხარეზე, შენ გეძლევა შემდეგი დავალება. პირველი, სამ დღეში გამოავლინო მოღალატეები. მეორე, ზის ენერგიაზე დატენვის საშუალება არ მისცე მინიმუმ ერთი თვის მანძილზე. მე გავონგდი და შევძახე. თუ პირველი დავალებისთვის, რომელიც სკანირებასთან და გასაუბრებასთან არის დაკავშირებული, ამდენ ადამიანთან, მე დამჭირდება მინიმუმ ერთი წელი. თქვენ კი სამ დღეს მაძლევთ? ახლავე გეტყვით, რომ ზეზე დატენვის საშუალებას საშუალების არ მიცემა ყოვლად შეუძლებელია. მზე როგორ გავაქრო, რეებს მავალებთ. შეუძლებელია, ეს სისულელია. აქ ენმა და დანარჩენებმა დაიწყეს ჩემი დამშვიდება და მითხრეს, თუ დანარჩენებს რა ევალებოდათ. და ჩემი დავალება უკვე აღარ მეჩვენებოდა ასეთი შეუძლებელი. მაგრამ მაინც, როგორ უნდა ვქნა? ენმა დაარიგა შეუძლებელი მისიები და საბოლოოდ ყველა დავთანხდით, რადგან თვით გადარჩენას ეხებოდა დავალების შესრულება არ შესრულება. მე ისევ დავრჩი მარტო და გადავწყვიტე და დავკავშირებოდი ჩემ პარალელურ მეებს. ვიგრძენი პირველი იმპულსი და ეს იყო 2021 წლის ნოემბრის ღამე. ეხლა, როცა ეს ყველაფერი დამესიზმრა, ჩემმა მომავალმა მე თხოვა. იფიქრე უკვე ახლა, როგორ შეიძლება ამ დავალებების შესრულება, რადგან როცა ამ მომენტში აღმოჩნდები, აქ ფიქრის დრო შენს ხედავ, რომ არ გექნება. მე, თეონა, ვარ 31 წლის ჩვეულებრივი მოკვდავი, რომელიც მუშაობს და სესხებს იხდის. იღუძებს ამ დავალებით და იწყებს გამოსავალზე ფიქს, რომელიც ელოდება ერთ-ერთ შემდეგ ცხოვრებაში. უკვე ახლა უნდა დაიწყო ამაზე ფიქრი, რადგან როცა დადგება გადამწყვეტი მომენტი, ამაზე ფიქრის დრო არ გექნება. ახლა ჩამისმის. შემდეგ დღეს, როდესაც ვამოწმებდი მომდევნო კვირის ტრენინგების ჩამონათვალს, აღმოვაჩინე თემა. სახელწოდებით მზის ელექტროსადგურის პროექტის განხორციელება. დაწყების თარიღი და დრო იყო 8 ნოემბერი 2021 წლის დღის 3 საათი თბილისის დროით. მე დავრეგისტრირდი და ტრენინგის დაწყებამდე დაახლოებით 3 საათი დარჩა.